მოგესალმები ჩემო კარგებო. საქართველოს ძალიან დიდი პრობლემაა პატივის ნების, ანუ პატიოს ნების. მაგრამ ბევრ უსინდისოს, მაინც რაღაცა წარმოდგენა ხო უნდა კონდეს, რას ნიშნავს ზღვარი. ესეთი გრძნობა ადამიანებს არ აქვთ, იმიტომ ინდონეზია აქვს შეტოპილი თავის უპატიოს ნებაში. უკვე მათთვის სულ ერთია, აბსოლუტურად სადიმყოფებიან. აი მაგალითად ეხლა უყურებდა აი ამ ნინო ლომჯარიასთან მიმართებაში. ვერ შეეგუა იმას, რომ ჯერ კიდე თანამდებობა დატოვა, გაუვიდა ვადა, ყველაფერს გადის ნინო ჩემო ვადა. ბოლოს და ბოლოს შეიძლება კონსერვს გაუვიდეს ვადა, რომელსაც შენ ხელა თანამდებობაზე დიდი ხნით შენახვის გარანტია კი არა, უფრო და ორმაგად და სამაგად მეტი ხანი შეიძლება კონდეს. მუმია არა ხარ, შენ თანამდებობა დატოვე და აღმოჩნდი გარეთ. ეს მოგწონს თუ შენ არ მოგწონს, მაინც ასეა. მაგრამ იცი რა არის, ადამიანებს თანამდებობის მიღმა მორალი კი არ ეცვლებათ, ან რამე მათში კი არ ეცვლებათ. პირიქით ისინი როცა დაკარგავენ რაღაცა ძალაუფლების ნაჭერს, მერე უფრო ავლენენ საკუთარ თავს და მერე უფრო აგრესიულები ხდებიან. რო ხარ, რატო წერ ამ ვიდეო ბლოგს? წერ იმიტომ, რომ თურმე გაჩენია პრეტენზიები, რომ სამოქალაქო პლატფორმა შექმნას. და ამბობს, რომ აი ამ სამოქალაქო პლატფორმიდანო ჩვენო მეტად შევძლებთ ეროვნულ საკითხზე აქცენტირებასო რა. ეს ლაპარაკობს ეროვნულ საკითხებზე. ღმერთო, ამ ხო წარმოგიდგენიათ, როგორ უყურებენ საზოგადოებას რა, საზოგადოებას, რომელსაც ყოველ დღე თავზე აჯვამდა ეს დედამოტყნული. ეროვნულ საზოგადოებასა და ეროვნული ცნობიერების მოსახლეობაზე ლაპარაკობს. და ფართო მასებს ეხება. თქვენ ხვდებით რაში არის საქმე? ქალი, რომელიც გვაჯერებდა, რომ საქართველოს მომავალი არ არის ტრადიციული მომავალი, რომ ნორმალური არის საზოგადოებაში მივიღოთ მამათმავლობა. და კიდე ბევრი სიმახინჯეები, ახლა არ ჩაუყვები მაგის პოსტულატები, იქ ცნებებად რო ეწერა. და ეხლა გვეუბნება, რომ არ ჭირდება თურმე ქართველ ხალხს არანაირი ბარიერი იმისთვის, რომ ევროპული საზოგადოების წევრი იყოს და კონტაქტი იქონიოს ევროპულ საზოგადოებასთან. და ამისთვის რაღაცა პლატფორმა გაუკეთებია. მე მინდა აქედან უთხრა, აგერ ყველას გასაგონათ, რადგან გონია მაგას, რომ სიბრმავე არის და ყველას ყველაფერს აკადრებს და ყველას ყველაფერს მოატყუებს. ქალბატონო ნინო, მე იქ არ ვიმყოფები რაღაცა. თქვენ რო ხალხს არ ეძახით. მე საფრანგეთში ვიმყოფები, იქ სადაც შენმა პატრონებმა რაღაცა გიგრევეს ამას წინათ. მოდი და ჩამოდი და აი აქ სადაც მედლები მიიღე. ნებისმიერ ადამიანს უთხარი, რომ ბავშვების წამება ეს ნორმალური ფაქტია და უნდა დაუმალოთ. შერჩევითი საზოგადოების თამაში, რომელსაც შენი აპარატი აკეთებდა, ნორმალურია და ასე უნდა გავაკეთოთ. ყველაფერი რო დამალო, აბსოლუტურად. იმას ხო ვერ დამალავ, ვერ ჩენ და ვერ ჩენი ულვაშაშლილი პედერასტი. ის რო გვიმტკიცებდა საჯაროდ პარლამენტის ტრიბუნიდან, რომ თურმე აქედან ასე რო გაუკეთონ ქართველ ხალხს, ცალფეხზე უნდა დავდგეთ ის ბურჯანაძე. მოდი და დააჯერე აქ ვინმეს. ყველაფერი რო დამალოთ, იმას ხო ვერ დამალავთ, რომ სამხედრო ბაზაზე ბავშვების წამების ფაქტი მარტო იმიტომ დამალეთ, რომ თინა ხიდაშელზე პრობლემები არ გინდოდათ საზოგადოებაში, რომ ყოფილიყო, იმიტომ ხიდაშელი იყო თინა მინისტრი და თქვენ გეკიდათ რა, მთავარია საქმე გაკეთებულიყო, რომ თინა ხიდაშელს ეს პრობლემა არ ქონოდა, რომ მისთვის ხელი არავის არ დაედო. ახლა შენ გამოხვალ ყველაფერი ამის მერე და იმას ილაპარაკებ, რომ პლატფორმას ქმნი ეროვნული ღირებულებები. მამა შენიც ეგეთი ჩათლახი და ნაბოზვარი იყო, ლომჯარიას ვეუბნები. ყველაფერს აკეთებდა უცხოური გრანტების მისაღებად, ჯერ კიდე დაწყებული შევარდნაძის დროიდან.
თუ არ იცით ვინმე, ხო, აი მამამისი იყო პუტჩისტების ადვოკატი, ეს დედა მოთხნული. და გამოზრდილი არის იმ საშოში რა, პუტჩისტების საშოში. და დამდგარა ახლა და იმზადება, რომ იქნება ქვეყანაში რორამე აირიოს ამანაც გარკვეული ძალაუფლება დაითრიოს ან იქეთ სამოქალაქო სექტორში, ან აღმასრულებელ სექტორში, ან საკანონმდებლო სექტორში და ეს უსახური ნაძირალა რომელიც აღმოჩნდება თუგან თუგინ საკანონმდებლო სივრცეში, თუგინ სასამართლო სივრცეში, თუგინ როგორი ესე იგი უემოციო ჯალათია და რას გაგიკეთებთ თქვენ თქვენ საწყალო ხალხო? რას გიზამთ, რომელ თქვენგანს დაინდობს ეს ნაძირალა? მე მინდა გითხრათ, გიფიქრიათ თქვენ ამაზე? რას დაგმართებთ ეს ტუტუცი დედაკაცი? ასე ნაგლად რო გაბრმავებთ და ასე ნაგლად რო კადრულობს ყველაფერ უკადრებელს. და მთელი უბედურება რა არის, ცით, არ მოიპოვება ქვეყანაში არც ერთი ინსტანცია სამოქალაქო სექტორში, რომელიც ამას პასუხს გასცემს და ეტყვის, რომ აი შენ აზირალა, შენ ხარ ეს, შენ ხარ ეს, შენ ხარ ეს. მივა აქციას გააკეთებს, საკუთარ ქმედებას დაანახებს იმ პოსტზე, რო იმყოფებოდა, რა ჩადიოდა. ესეთი პლატფორმა საქართველოში არ არის. და ეს ამან, ამ საზიზღარმა არსებამ თავი უნდა შეგვტენოს ახლა ევროპული ღირებულებების მატარებლად. იცი რა არის, მე ამ ვიდეოს ბოლოში აუცილებლად დავტოვებ ლინკს. უფრო სწორად ამ პოსტის ბოლოს და გადადით და ნახეთ თუ რა ხდებოდა იმ სახალხო დამცველის ოფისში, სადაც ეს იყო სახალხო დამცველი და რა კატეგორია ტრიალებდა იქ. გადადით და ნახეთ. მე წლები მაქვს ჩემ ქვეყანაში არასამთავრობო სექტორში ნამუშევარი და ზუსტად გეტყვით ის, რომ ადამიანი ინო ლომჯარია, რომელიც არ დაინტერესდება ბავშვების წამების საზიზღარის შემთხვევით, იქ დამთავრებულია ყველაფერი. კარგი, ეს თემა არ იყო ყურადსახები და არ იყო. Ну, მიიჩნია რომ თინახი და შელი ჩემი პირადი მტერია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აგერ ინგლისში ხალხი რო არიან წასული და პოლიტიკურ დევნილად არიან აღიარებული. რის გამო? იმიტომ რომ ბავშვებით ვაჭრობა ხდებოდა საქართველოსთან და სუროგაციით ვაჭრობა ხდებოდა. როდესმე დაინტერესებულა ნინო ლომჯარია და გაუკეთებია განცხადება ან დაინტერესებულა იმითი, რომ ესეთი საერთაშორისო დანაშაული არ მოხდეს ქვეყანაში, რომ პრევენცირებული იყოს და რაღაცა? გინახიათ სადმე როდესმე მის აპარატს გაეკეთებიოს ამაზე განცხადება? ერთი პოლიტიკური დევნილი არ გაღიარებს, მეორე პოლიტიკური დევნილი არ გაღიარებს. აღიარებული, ну ახლა რა ვიცი, ახლა საიდან უნდა იყო აღიარებული? საფრანგეთიდან აღიარებული ვარ. ის კაცი ეგერ ინგლისშია თავის ოჯახთან ერთად, ინგლისის სამეფოდან არის, ბრიტანეთის სამეფოდან აღიარებული, ხო? და შენ გამოდიხარ და იძახი, რომ მე სამოქალაქო პლატფორმას უქმნი, რომელ სამოქალაქო პლატფორმას ქნი შენი დედა შევეცი? და ვისი არის ეს სამოქალაქო პლატფორმა და ვითი არის გაბერილი და ვინ ვიღაცა ნიკოლოზ რაჭველი ბრჭყალებში ვითომის რომ გადაიკეთა გვარი, რომ ვიღაცას თვალში არ მოხვდეს, კარგად ფსევდონიმი რო შეიძინა, რომ ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან ვინმე არ მოიცნოს? და ეს მახორკა ტიპები კუდში დავერბოვკებული ზოგი ტრაკიდან და ზოგი ვენიდან და ესენი ქნიან სამოქალაქო პლატფორმას იმ 2012 წელს, მართლა ხალხს რო გვეგონა რომ რაღაცა იცვლებოდა და რაღაცას ბრძოლობდით და ბრძოლობდით და რაღაცისთვის ვომობდით და გვინდოდა რაღაცისთვის მიგვიღწია, აი ამ პროჭიშვილებს ამას ხო სირცხვილის კორიდორებში ვატარებდით. და ესენი დღეს გვეუბნებიან, რომ სამოქალაქო პლატფორმა შეგვიქმნიან და რეინკარნაციას გაგვიკეთებენ იმის გულისთვის, რომ ეს დედამოწყვილი ნაციონალური მოძრაობა გავისტუმრეთ. ეგენი არიან კარგად შეფუთული ნაციონალური მოძრაობა და მერე ვინ მოიყვანა ეს ლომჯარია თანამდებობაზე? მოიყვანა ქართულმა ოცნებამ და მისმა სასტავებმა. ეგ ბევრი ის რო ყავს ერთი ინვალიდი ტიპი, რატიანი თუ მატიანი, აღარ ვიცი ახლა მისი გვარი აღარ მახსოვს, რამაგან რა ესენი დასამახსოვრებლები არის. რაკს ნუ ათამაშებთ, ვიძია, კარგად გიცნობთ ვინც ახართ და
ვიცით, რასაც წარმოადგენს საქართველოში ახლა ხო ამ წუთას არასამთავრობო სექტორიდან პატიოსანი რგოლი არ არსებობს. Თუ არის ყველა უშიშროების ჯიბეში ჩადებული, ან თუ არის ყველა ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში ჩადებული. Sad ari საქართველოში არასამთავრობო სექტორი, რომელიც ახლა უანგაროდ ადგება და დაუდგება გვერდში ვინმეს. Არ არის. Ეხლა ვინც აქტიურობს ყველა, ეს არის ყველა უცხოური ფული ჩადებული საქართველოში და რა თქმა უნდა ეს მერე ემსახურება იმას, რომ დაიწყება манипуляციები ხელისუფლებასთან და მერე ადგებიან და ყიდულობენ გრანტებით რაღაც რაღაცეებს. Და აშანტაჟებენ ამ ხელისუფლებას და აბაის გამომყიდე და აბაის გამომყიდე და გახსნილი აქვს ეგრეთ წოდებული ეს ბიუროები სხვადასხვა ქვეყნის საელჩოებს საქართველოში. დაყოფილია მთელი ტერიტორია, დედაქალაქზე არაფერს არ ლაპარაკობ. Ძალიან მატერიალურ ეკვივალენტში გადადის ყველაფერი. ძალიან მატერიალურ ეკვივალენტში გადადის ყველაფერი. არი ფიქრო თქვენ ერთი წუთით, რომ ეს ყველაფერი ასე ჩვეულებრივად გადის და ვითომ ემოციებზე გადის და ვითომ ქართული ხალხის კეთილდღეობაზე გადის ყველაფერი. ვიცი მე, ჩამიხედია ამ საქმეში და დაახლოებით როგორ იწონება და რანაირად ეკვივალენტში იწონება მათი კეთილდღეობა. ეგენი არიან ძალიან საშიში ადამიანები ყველასთვის და ყველაფრისთვის. და მოერიდეთ ამ ხალხს, იმიტომ რომ ეგენი თქვენ ერთი წუთის მანძილზე არავის არ დაგინდობენ. ეგენი გაყიდიან საკუთარ დედას და საკუთარ მამას. ნიოლომჯარიას დროს ელემენტარული რო გადახედოთ ციხეებში რა ხდებოდა, ეს რო სახალხო დამცველი იყო. გული შეგიწუხდებათ ხალხო. ადამიანებს ისე ექცეოდნენ. თქვენ გონია ქართული ოცნების ციხეებში ყველაფერი კარგად ხდება და მშვენივრად ხდება? ციხე რო არის ნათქვამი, უკვე მოიაზრება, რომ ყველაფერი კარგად არ არის და უფლებებს რაც შეეხება. იმაზე ზედმეტია ლაპარაკი. საქართველოს ციხეებში დღეს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერ ადგილზე ჩვეულებრივ მოძრაობს ყველანაირი სახის ნარკოტიკი. მთავარია გადაიხადოთ თანხა ამისთვის. შეგიძლიათ შეუკვეთოთ ნებისმიერი ადამიანის ცემა. მთავარია გადაიხადოთ ამისთვის. შეგიძლიათ შეუკვეთოთ ნებისმიერი ადამიანის შევიწროება. მთავარია გადაიხადოთ ამისთვის. ეს ეგრეთ წოდებული სახალხო დამცველები მიმაგრებული ამ ეგრეთ წოდებულ ჭიპზე და მათი წარმომადგენლები არიან მხოლოდ ესა რა ქვია აი მოზაიკური სახით მორთული აი ამ სიმახინჯეზე და რას მალავს თვითონ სახალხო დამცველის ოფისი თავის იდეაში ქართველი ერის საწინააღმდეგო და ეგ არის სერიოზული განჩის თემა. უზარმაზარი ბიუჯეტიდან იფინანსებდა თავს ჯერ ელემენტარული $30,000 ჭირდებოდა თვეში, რომ პლეხანოვზე ოფისი ეკირავებია ნოლომჯარიას ეგრეთ წოდებულ ზავედენიას აპარატს. თავისი ამ მულვაშაშვილი პიდარასტი რო ყავდა იქ. არ შეიძლება ყველაფერს ჩვეულებრივ ესე მარტივად მიუდგეთ. არ შეიძლება ამ ადამიანებს მიეცეთ ყველაფრის თქმის და ყველაფერზე საუბრის უფლება. ნინო ლომჯარიას აქ სერიოზული უკურიაქცია და უნეგატიური წვლილი ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიის ცხოვრებაში. ძალიან ბევრი ადამიანი მის მიერ არის დისკრიმინირებული და ძალიან ბევრ საქმეზე მის მიერ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული. ამიტომ აუცილებლად ამ ადამიანს უნდა შეხსენდეს ყველაფერი. მით უმეტეს არსებობს უკვე პოლიტიკური პატიმრები მისი, მათ შორის დაჭერილი აი ამ მამათმავალთა საქმეზე. ან პირდაპირ უკვეთავდა ხალხის პატიმრობებს ხალხო. და აი ვინც ჭირდებოდა თქვა გვარამიასთან მიმართებაში, როდესაც გვარამიას ყავს უკვეთებდა დისკრიმინაციას და რაღაც იმაზე არაკეთებდა რეაქციებს. მის ინტერესში, მის პოლიტიკურ ხედვაში ვინ შედიოდა, მხოლოდ მათზე აკეთებდა სახელმწიფო ბერკეტის გამოყენებას, რომ პედალირება გაეკეთებია, ან დაეჭირა, ან გაუბედურებია თანასეშემდე. ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი მტრის სახე. და ნუ მიიღებთ მას მოყარეთ. ნუ მოусმენთ მას, გამოხატეთ მის მიმართ ყველაზე მძიმე რეაქციები. ამ ეგრეთ წოდებული აპარატის ჩვეულებრივი ბერკეტი, დამხმარე ორგანიზაციები არიან რადიო თავისუფლება და ჟურნალი ლიბერალი, რომელიც თავის იდეაში არც თავისუფლებას და არც ლიბერალიზმის კლასიკურ პოსტულატებს არ მოიცავს. ძალიან გთხოვთ, მოეკიდეთ ამ საკითხს ყურადღებით. ხვალდაზეგ ეს შეიძლება დღის წესრიგში დაუდგეს თქვენ შვილებს, თქვენს მეუღლეებს, თქვენს ნათესავებს და მე ხსნა და განკურნება აქეთკენ არ იქნება. იმიტომ რომ ჩვენი ნეგატიურობა ამ საკითხებთან მიმართებაში, ჩვენი ინდიფერენტულობა
shops am nadziralebis khelisuflebas rogorc aghmasulurbil ise samokhalako sektoris da ise saparlamento da ise tugind jurnalistikis mimartulebit gaithaviset is ro zalaufleba khelisuflebas es aris tkueni tsqaro khalkhis tsqaro da iqavit quratgebit visadzlebs am zalaufebas ar sheizleba aset nadzirlebs khelshi kondet zalaufeba aranaeri platformi shekmneli lomjari ar ari misi platforma ari gaghrtsnileba ghalati kveqnis erisulshi chapurtkheba da es puli rats magas ak es aris tris mier mitsemuli puli da emsakhureba obstruktsias emsakhureba sazugadoebis gaqopas emsakhureba mtrobas da politikur revanshebs da natsionaluri mozdraobis gapravebas svas mets arapels gmadlobt kuratgebistvis.